ქართული ოცნების მერობის და მაჟორიტარობის კანდიდატები მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებენ. ამჯერად ოცნების წევრები იმ ადამიანებს ხვდებიან, რომლებსაც გარეთ გამოსვლა უჭირთ. ქართული ოცნების მერობის კანდიდატი გიორგი კოპაძე და მაჟორიტარობის კანდიდატი გელა პეტაშვილი რუსთაველის ქუჩაზე მცხოვრებ ასია და ევგენია გეორგიანებს შეხვდნენ და მათი პრობლემები მოისმინეს. დღეს ვაწარმოებ შეხვედრებს ისეთ ადამიანებთან, ვინც ფიზიკურად ვერ მოდის ჩვენთან შეხვედრებზე, ვერ გამოდის და აგიტაციებს ვატარებთ ხალხთან და აქედან გამომდინარე თითოეულ ოჯახში მივდივართ ჩვენთვის თითოეული ადამიანის აზრი და თითოეული ადამიანი არის ძვირფასი და მნიშვნელოვანი მათი პრობლემები, მათი მდგომარეობა და ასე შემდეგ. როგორც ქართული ოცნების მერობის კანდიდატი გიორგი კოპაძე ამბობს, გამარჯვების შემთხვევაში ასია და ევგენია გეორგიანებს ყველა პრობლემას მოუგვარებს. მე გადაწყვიტე რომ მათთან ოჯახში მოსულიყავი და მათთვის მეთქვა და მოუპერებოდი და ყველაფერი ის მეთქვა რომ მათ აქ დამსახურებული ეს ჩემგან ეს პატივისცემა და ექნებათ კიდე მუდამ. თან მათ საყოფაცხოვრებო პირობებიც ნახე და ძალიან ცუდია აქ, ნუ საშენელი მდგომარეობა და შევპირდი რომ აუცილებლად გამოასწორებ ამას. ასეთი სახლები ძალიან ბევრი ახალციხეში და მე შევესწრები რომ მათი რაღაცნაირად აი პირობები გავაუმჯობესოთ და უკეთესობისკენ წავიყვანოთ. როგორც ასია გეორგიანი ამბობს, ახაციხის მუნიციპალიტეტის გამგებელს დახმარებისთვის რამდენჯერმე მიმართა, თუმცა უშედეგოდ. სულ ყველას მადლობელი ვართ, რომ მოხვედით და შეინახეთ, რა მდგომარეობაში ვართ. 2009 წლიდან განცხადება დავწერეთ. ათნაშვილს, დემნოსაძეს, დემეტრაძეს, მერე ისა ჟუჟუნაძეს, მერე წნიცელი უფროსი რო იყო, იმასაც დავწერეთ, მივეცეთ, ხო ბებო, პასუხი დღევანდელი დღე პასუხი არ არის. ქართული ოცნების წარმომადგენლები ყველა მსგავსი პრობლემის მქონე ადამიანების ოჯახში მისვლას გეგმავენ.